ფაქტია, რომ 21 საუკუნეში დასავლური სამეცნიერო და საგანმანათლებლო სისტემა ყველაზე წარმატებულია. წარმატების მიზეზი არის სისტემა, ოპტიმალური მოწყობა, მეცნიერული კვლევებისა და სწავლების. სწორედ ამ საქმიანობის თვისობრივი გაუმჯობესება დიდადაა დამოკიდებული მეცნიერების ადმინისტრირების სისტემის ეფექტური მოდელის შექმნაზე. ბევრს მიაჩნია, რომ მეცნიერება პრესტიჟის საქმეა და თუ გვინდა სრულუფლებიანი ერი გვერქვას, მეცნიერების საერთაშორისო ფერხულში უნდა ავიღოთ ჩაბმული. ეს სავსებით ლეგიტიმური აზრია, მაგრამ მეცნიერების არსებობა უწინარეს ყოვლისა მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ქვეყანაში იყოს ინტელექტუალური ატმოსფერო. ეს არ არის კაპრიზი, ეს აუცილებლობა. მაშასადამე მეცნიერული აზრი არის ჩვენი არსებობა, ქვეყნისათვის ისევე მნიშვნელოვანი, როგორც ჟანგბადი ადამიანისათვის. განსაკუთრებული მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი ჩაებას მეცნიერულ საქმიანობაში და მათ განემარტოთ მეცნიერების პერსპექტივები. რა თქმა უნდა, პოტენციალი არსებობს და საკმაოდ დიდიც, მაგრამ მას გამოყენება და განვითარება უნდა, რაც ხშირად ქვეყნის ფარგლებს გარეთ პოვებს განვითარებას. მისთვის კი ერთადერთი ნაცადი გზა ისაა, რომ სახელმწიფომ პრიორიტეტად დაისახოს მეცნიერების განვითარება. რასაკვირველია, ეს დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, მაგრამ სხვანაირად არ გამოვა, თანაც მოგება ამ ინვესტიციიდან ასმაგია. ასევე მნიშვნელოვანია ევროპული ღირებულებების ქართულ საზოგადოებაში გავრცელება. ევროპული სტანდარტების შესაბამისი უმაღლესი განათლებისა და კვლევების მნიშვნელობა საზოგადოებისა და ზოგადად ქვეყნის ინტელექტუალური განვითარებისათვის. აქ არ იგულისხმება მხოლოდ საბუნებისმეტყველო დარგები, საქმე ეხება ადამიანის მოღვაწეობის ყველა სფეროს. მეცნიერება ხომ თავისუფალი აზროვნებაა დაფუძნებული შთაგონებაზე. მეცნიერული რევოლუციები ხომ სხვა სახის რევოლუციებისგან იმით განსხვავდება, რომ ძველს კი არ ანგრევს და აცამტვერებს, არამედ დავსებს. მთელი ეს დაგროვილი ცოდნა კი ინახება და მომავალ თაობებს კოლექტიური გონის სახით გადაეცემა. ეს სიტყვები ქართულ მეცნიერს, ფიზიკოს ბატონ გიადვალს ეკუთვნის, რომელსაც სამეცნიერო სამხედველობის განვითარებაში საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის ქართულ მეცნიერთა შორის. 1985 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტი. 1992 წელს მოიპოვა სადოქტორო ხარისხი თბილისშივე მაღალი ენერგიის ფიზიკასა და კოსმოლოგიაში. ამჟამად არის ნიუ-იორკის უნივერსიტეტისა და ლუდვიგ მაქსიმილიანის მიუნხენის უნივერსიტეტის პროფესორი თეორიულ ფიზიკაში, ასევე მაქს პლანკის ფიზიკის ინსტიტუტის დირექტორი. 2001 წელს მიიღო ნიუ-იორკის მერის მიერ დაწესებული ჯილდო განსაკუთრებული მიღწევებისათვის მეცნიერებასა და ტექნოლოგიაში, რომელიც მას პირადად რუდოლფ ჯულიანმა გადასცა. 2008 წელს კი მიიღო ჰუმბოლტის პროფესორა. დღესდღეობით ითვლება მეცნიერულ ავტორიტეტად თეორიული ფიზიკის დარგში. ძირითადად მუშაობს ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკის განხრით. მონაწილეობას იღებს დიდი ადრონული კოლაიდერის ექსპერიმენტში და დღეს ჩვენ სტუდენტები ხარისხიანი რეფორმისთვის მას ვულოცავთ მეცნიერების საერთაშორისო დღეს. იგი თავსვლელია ალპინიზმით გადაცებული და რამდენიმე სერიოზულ ექსპედიციაშიც მიუღია მონაწილეობა. აქვს მნიშვნელობა ადგილს, გარემოს, დაჟანგულ კინეზეც კი შეუძლია გადმოიტანოს თავისი ცოდნა და გაუზიაროს მომავალ თაობას. ცერნი ხელშეკრულებას დებს მეცნიერებთან, როგორც რომელიმე ქვეყნის წარმომადგენლებთან, ხოლო გიადვალთან კი უშუალოდ კონტრაქტი გაფორმებული, როგორც ფიზიკურ პირთან. ფენომენია, რომელიც ინტელექტუალურ ქველმოქმედებას ეწევა. მხოლოდ საქართველოს მოქალაქეა, ქვეყნის საპატიო ღირსეული შვილია. დღესდღეობით ითვლება მეცნიერულ ავტორიტეტად თეორიული ფიზიკის დარგში. ნაირ ადამიანთან საუბარი დიდი ინსპირაციაა, მიუხედავად იმისა, რომ ის არასოდეს ცნება მეცნიერული ობიექტურობის, ლოგიკისა და ექსპერიმენტის, როგორც თვითონ ამბობს, თვითშეთანხმებული თეორიების ჩარჩოებს. მისი საუბრის მანერა, აქცენტები, რომლებსაც ის სვამს და ისტორია, რომელსაც ვიყობა, მთელ შენს გონებას და გულს იპყრობს. ოდეს თითქოს ძილიდან გამოდიხარ და აცნობიერებ რა მხოლოდ ჯადოსნურ სამყაროში ცხოვრობ. ოდეს ხაც ბავშვობაში დაკარგული ცნობის მოყვარეობა იღუძებს შენში და გრძნობ როგორ გეცნობა დამოკიდებულება ადამიანებისა და მოვლენებისადმი. დავამატებ იმას, რომ დღეს არის მეცნიერების საერთაშორისო დღე, ბატონ გიას ვულოცა ამ მნიშვნელოვან დღეს და უსურვებ კიდევ ძალიან ბევრ წარმატებას.